დღეს ჩვენ მრავალ თემაზე გვექცება საუბარი და პირველ რიგში მინდა შევეხო ნაც ზონდერ ჟურნალისტების საქმიანობას. რაღაც მოგეხსენება ძვირფასო ტელემაყურებლებო, რომ რუსეთისა და ჩინეთის პირველი პირის შეხვედრამ ძალიან დიდი ნებათა ღელვა გამოიწვია დასავლეთში და ამაზე ჩვენ უკვე დიდი ხანია ვსაუბრობთ. შეშფოთებულია ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტი, ევროპული ქვეყნების ლიდერები და ფიქრობენ, რომ ამ ალიანსმა შეიძლება დასავლეთის ჰეგემონია დაასრულოს და მათ შორის ალბათ დაასრულებს ჩვენს ქვეყანაზეც დასავლეთის ჰეგემონიას. იმიტომ რომ აი ჩამოდიან ევროპელი ლიდერები აქ და ისეთი გარკვეულ განკარგულებებს იძლევიან, თითქოს ეს ქვეყანა იყოს მათი რაღაცა რომელიღაცა ავტონომიური ოლქი. გინა ეს გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრი, რომელიც ახლა ჩამობძანდა აქა და მივიდა იქ იმ ზონაში, სადაც ეს კარგად კონფლიქტის ზონაში, ვინმე თითქოს მაგას უფრო შეტკიოდეს გული ვითომ ვიდრე ჩვენ, და მოკლედ აღარ აქვს დასასრული ამ ამერიკის ელჩის თავხედულ განცხადებებს და აი 30 წელია ეს ქვეყანა ამ ტყვეობაშია. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ რუსეთისა და ჩინეთის იმ თანამშრომლობაზე და ჯერ კიდევ ეს თანამშრომლობა საბჭოთა კავშირისა და ჩინეთის პირველი პირის მაო ძედუნიდან იღებს სათავეს, კარგად მოგეხსენებათ, და ამ ყველაფერში ყველაზე უკვე ვინ არის გათვითცნობიერებული თუ არა ბატონი გრიშა ონიანი, საერთაშორისო ორგანიზაცია სტალინის ხელმძღვანელი, სწორედ მას დაგვექცება საუბარი. მოგესალმებით ბატონო გრიშა. გამარჯობათ, გამარჯობათ ბატონო. აი ხა პირველ რიგში მე მინდა რომ თქვენ შეაფასოთ ის შეხვედრა, რომელიც შედგა პუტინსა და სინძიპინ შორის და მერე გადავიდეთ უკვე აი სტალინის ეპოქაზე, როდესაც აი მაო ძედუნთან რა შეხება ჰქონდა სტალინს და რამხელა დახმარება გაუწია სტალინმა და გინა როგორი ურთიერთობა იყო. ეგ მე ცოტა მოგვიანებით, მაგრამ აი ეს როგორ შეაფასებთ აი თქვენი თვალთახედვის არეალიდან ამ ყველაფერს? გამარჯობათ პატივცემულო ტელემაყურებლებო. ვიდრე ძირითად თემაზე გადავიდოდეთ, მე მინდა მაყურებელს მოახსენო, დღეს საჩხუბარი და საყვირელი არაფერი არ გვაქვს, მარტო ესე იგი უნდა ველაპარაკოთ ხალხს ის, რაც მოხდა და რაც მომავალში შეიძლება მოხდეს. მე უნდა ხალხს წაუკითხო ერთი სტალინის გამონათქვამი ამბავი: საგარეო პოლიტიკა ტარდება ორი საშუალებით, დიპლომატიით და არმიით. ჩვენ დიპლომატია კარგად მუშაობს, ჩვენ დიპლომატია, მაგრამ ის ვერაფერს გახდებოდა თუ დიდი სავსები თანამედროვე არმია რომ არ ყოლოდა. ოდესღაც მეფის მთავრობა ოცნებობდა მშვიდობიან დროს 1,700,000-იანი არმია ყოლოდა და მხოლოდ 1,100,000-მდე შეძლო მხოლოდ მას შეეგროვებია. ჩვენ კი გვყავს 4,000,000-მდე კარგად შეერაღებული არმია. ეს ძალა, რომელსაც არ შეიძლება ანგარიში არ გაეწიო საერთაშორისო საკითხების გადაჭრისას. ამიტომ ჩვენ შეგვიძლია დავიკავოთ ნეიტრალური პოზიცია, შეგვიძლია წარმატებას მივაღწიოთ საგარეო პოლიტიკაში, რა კი ძლიერი არმია გვყავს. ეხლა საქმე რაშია: ჩინეთის დელეგაციის ჩამოსვლა რუსეთში ამ მძიმე პირობებში, როდესაც დედამიწის 1/3 თითქმის მისეულია რუსეთის განადგურებაზე, რა თქმა უნდა რომ გადამწყვეტი იყო და არავითარი ეჭვის შეტანა ამაში არ შეიძლება. მაგრამ მას ჩინეთს ნეიტრალური პოზიციის დაკავება შეუძლია, ნეიტრალური პოზიციის, იმიტომ რომ მას ძლიერი არმია ყავს. რუსეთს ძლიერი არმია არ ყავს. მას შეიძლება ჰქონდეს ტექნიკა, მაგრამ მან ხელიდან გაუშვა, მაგალითად პუტინმა ხელი გაუშვა მთელი 20 წელიწადი და არ მიხედა სამხედრო საქმეს.
არ მიხედა სამხედრო კადრების აღზრდას, არ მიხედა სამხედრო ტექნიკის უზრუნველყოფას, მის განახლებას, მის გაძლიერებას, რაც აი ერთი სოფელი ვერ აიღეს, ერთი ბახმუტი ქვია თუ რაღაცა უბედურება, ერთი სოფლის დონდენა ქალაქი ვერ აიღეს. 70 არა, ისე 60% აღებული აქვს უკვე ისე. კაჟო, 70% აღებული აქვს, 80% ერთი სოფლისა. ეს რა მნიშვნელობა აქვს ამას? ეს ასაღები არის მთელი უკრაინა. ნახევარი უკრაინა რო აიღო, რომელი დემილიტარიზაცია და რომელი დენაციფიკაცია განხორციელდება მაშინ? თუ მაგალითად მარტო დონბასსა და ანას დაიკავებს შენ. არაფერი ესა. ეს არ გამოვა. რაც შეეხება იმას, რომ ჩვენი არმია სუსტია და ჩვენ უნდა დაგვეხმაროს ჩინეთი ამ შემთხვევაში, ეს გამოკვეთილად არ ითქვა და არც ხელშეკრულებაში არ აისახა, რომ დოკუმენტი არსებობდეს რამე, რომ ჩინეთი გვერდში უდგას და მან ალიანსის ხელშეკრულება გააფორმა რუსეთის მთავრობასთან და სახელმწიფოსთან. და ეს მაშინ, როდესაც ჩინეთი სტალინის მიერ არის შექმნილი, სტალინის მიერ. და მე უნდა წაგიკითხოთ ისევ ჩინეთის კომუნისტური პარტიის და მაო ძედუნის გამონათქვამი საბოლოო გამარჯვებისათვის. საბჭოთა კავშირიდან საჭირო დახმარება რომ მიეღო მაო ძედუნი და ჩინეთის კომუნისტური პარტიის ცენტრალური კომიტეტი დაჟინებით იმეორებდნენ სტალინთან, რომ კომუნისტები ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ დაამყარებდნენ მარადიულ და ურღვევ მეგობრობას ჩინეთსა და საბჭოთა კავშირს შორის. ისინი სთავაზობდნენ სტალინს, რომ მას მიეცა ინსტრუქციები საშინაო და საგარეო პოლიტიკის ყველა საკითხზე და უმტკიცებდნენ, რომ ჩინეთის კომუნისტური პარტია იხელმძღვანელებდა მოსკოვის მითითებებით. ასე მაგალითად 1949 წლის 4 ივნისის დათარიღებულ მოხსენებაში, რომელიც საბჭოთა კავშირის კომუნისტური პარტიის ცენტრალური კომიტეტის პოლიტბიუროზე წარადგინა ჩინეთის კომუნისტური პარტიის ცენტრალური კომიტეტის დელეგაცია, რომელიც მოსკოვს სტუმრობდა 49 წლის ივნის აგვისტოში და რომელსაც ხელმძღვანელობდა ჩინეთის კომუნისტური პარტიის ცენტრალური კომიტეტის დივანი ლაო შაოცი, აი რა ეწერა ამ მიმართვაში. ურთიერთობის საკითხთან დაკავშირებით საბჭოთა კავშირის კომუნისტური პარტიისა და ჩინეთის კომუნისტური პარტია, მაო ძედუნი და ჩინეთის კომუნისტური პარტიის ცენტრალური კომიტეტი ნიშნავენ: საბჭოთა კავშირის კომუნისტური პარტია არის საერთაშორისო კომუნისტური და მუშათა მოძრაობის მთავარი შტაბი, ხოლო ჩინეთის კომუნისტური პარტია წარმოადგენს მხოლოდ ერთ მიმართულების შტაბს და ნაწილის ინტერესები უნდა დაექვემდებარაოს საერთაშორისო ინტერესებს. შესაბამისად, ჩინეთის კომუნისტური პარტია ექვემდებარება საბჭოთა კავშირის კომუნისტური პარტიას, თუ ჩინეთის კომუნისტური პარტიასა და საბჭოთა კავშირის კომუნისტური პარტიას რაიმე საკითხზე წარმოიქმნება უთანხმოება, ჩინეთის კომუნისტური პარტია გამოხატავს რა თავის შეხედულებას, დაემორჩილება და მტკიცედ განახორციელებს საბჭოთა კავშირის კომუნისტური პარტიის გადაწყვეტილებებს. ეს არის რუსეთის ფედერაციის პრეზიდენტის ადმინისტრაციის ფონდი 45 აღწერა პირველი საქმე 328 ფურცელი 11-დან 50-მდე. და იქ სადაც ეს მოხსენება თავდებოდა, სტალინმა დააწერა: არა, არ შეიძლება. და ამით გამოხატა თავისი შეხედულება შეთავაზებულ კრემლის უზნეობაზე. ესე იგი, ეს ჩინეთის თხოვნა არ გაითვალისწინა სტალინმა და
ჩვენი ქვეყანა გახდა ჩვენ ჩვენიო ჩვენ ყველაფერზე დაგეხმარებითო და ასე დამორჩილება და თქვენი მონება არავისას ჭირდებაო და რაც სტალინმა მათ ფულადი დახმარება იარაღით დახმარება პოლიტიკური დახმარება იდეოლოგიით დახმარება მაო ძედურის აღზევება მისი პარტიის ლიდერად გახდომა ფინანსური უზრუნველყოფა რაც საბჭოთა კავშირმა ჩინეთს გაუკეთა მე ხა წიგნს დავასრულებ და სულ მალე გამოაქვეყნებ და ჩინეთსაც გაუგზავნი ამას და მათ ბოლო ჩამოსვლას საბჭოთა კავშირში რა ფარატინა ქაღალდსაც მოაწერეს ხელი იმას ყველაფერს ჩავწერა ამ წიგნში და ფათაშორის ეხლა გავი კიდე გაყიდონ და კიდე არ გაყიდონ ეხლა გავიგე რომ ჩინური მხარე დაინტერესდა რომ თქვენ გამოსცეთ წიგნი ჩინურ ზუსტად გამოცე მე თქვენ აი მაღაზე გითხარით ეს როგორ მოხდა თვითონ დაგიკავშირდნენ ჩინელები ნუ ახლა ეს სხვა ხებით არ არის ახლა ეს საინტერესო მაგრამ ჩინურად გამოიცემა თქვენი წიგნი ჩინურ ენაზე იქნება ჩინურ ენაზე გადაიცემება ხო გასაგებია ხო და ამიტომ და ქართულადაც იქნება რა თქმა უნდა იმდენად საფუძვლიანად არის ეს გაკეთებული და იმდენად ნათლად ჩანს საბჭოთა კავშირის როლი ჩინეთის აყვავებაში და გაძლიერებაში რასაც დღეს მიაღწიეს მათმა რომ ადამიანები მართლა დაფიქრდებიან თუ შეიძლება ასეთი ჯერ არ ჩანს უშვიდისობა არის თუ არა მაგრამ თუ მათმა საბჭოთა რუსეთის მიმართ ასეთი გულგრილობა გამოიჩინეს ძალიან დიდი უნამუშობა იქნება ძალიან დიდი სხვადასხვა 68 წელს მიქოიანმა ჩაიტანა დადგენილება ცენტრალური კომიტეტის პოლიტბიუროს გადაწყვეტილება რომ უნდა შერიგებულიყვნენ ჩინელები და რუსები საბჭოთა კავშირის ხალხები რომ ახალი ფურცლიდან დაეწყოთ მუშაობა და შეეწყვიტა ჩინეთს საბჭოთა კავშირის წინააღმდეგ ესე იგი აგრესიული მოქმედება და რიტორიკა და მაო ძედური შეუძლოთ იყო და საწოლში თავის საწოლ ოთახში მიიღო საბჭოთა კავშირის დელეგაცია და უთხრეს რომ ასეთია საბჭოთა კავშირის პოლიტიკის აზრი და მაო ძედურმა განუცხადა რომ ხო ჩვენ კრიტიკას არ შევწყვეთ მანამ სანამ საბჭოთა კავშირი არ დაუბრუნდება სოციალიზმის გზას თქვენ ადგიხართ არასწორ გზას არასწორი გზით მიდიხართ და ეს გაგრძელდება 1 წელი 10 წელი თუ 100 წელი ჩვენ ყოველთვის ვიქნებით ჩვენ გზაზე ამ და თქვენს მოგიწოთეთ თუ ჩვენთან შერიგება გინდა თუ ესო ამ შეაფერხებსო რომ ტყეში ჩიტება ჭიკჭიკონო თევზები წყალში იშურავონო და ქვეყანა რომ შინდომიანად იცხოვროსო ჩვენი კრიტიკაო არაფერში არ შეუშლის ხელსო ამასო ოღონდ ჩვენ ამას არ შევწყვიტდით და ბევრად მე მაგალითად მეშვენება მე ხოიცრობ ყველა გადაცემას და ყველა ნიუანსს უყურებ და ვინიშნავ და ვიწერ ხო და სანამდე დაიწყებოდა ამ დიდი შეხვედრა სადაც მონაწილეობდნენ როგორც ჩინეთის მხარე ისე რუსეთის მხარე მანამდე ტელეკრანზე გამოჩნდა მაო ძედურისა და სტალინის სურათი და არ არსებობს ისეთი სურათი რომელიც მე არ მქონდეს დახული ან ინტერნეტში და ან ისე არ მქონდეს დახული მაგრამ
ეს სურათი მე არ მინახია. ეთქობა ახალი შექმნილი სურათია, რომელიც თითით აჩვენებს რაღაცა სტანდარტი, რომ აქედან უნდა დაიწყოთ, აქედან. ხოდა მე ის სურათი შეიტანეს და სადაც ეს ხელშეკრულებაზე ხელმოწერა მიმდინარეობდა თუ შეთანხმებაზე საუბარი მიმდინარეობდა, იმაში დადგეს. ეთქობა დასადგამი სურათი იყო, უზარმაზარი დიდი ჩარჩოთი იყო ეს გაკეთებული. ბოდიში, ბატონო გრიშა, ეს კრემში რუსების ანუ რუს კრემში იყო ეს სურათი, თუ ჩინელებმა ჩამოიტანეს ეს სურათი, აჩუქეს ამათ? არამგო შეიძლება იმათმა ჩამოიტანეს, მაგრამ მე მაგალითად ესენი არ გაშიფრავდნენ, თორემ ამ ხელშეკრულების დადებაზე მე რას წაგიკითხი აქა, ეს აუცილებლად იქნებოდა ნახსენები, აუცილებლად. ანუ ეხლა აი თქვენი საუბრიდან, ბატონო გრიშა, მე ეხლა ესეთი დასკვნა შემიძლია გამოვიტანო, რომ შესაძლო ამ მოლაპარაკებები, რომელიც წარმატებულად მიმდინარეობს, სინძიპინმა შეიძლება უთხრა პუტინს, რომ თქვენ დაუბრუნდით იმ სოციალისტს, რომელშიც. რა თქმა უნდა, და დღეს ეხა რუსეთი ისეთ დღეში არის, რომ სოციალისტი კი არა, იმას დაუბრუნდება, ოღონდ აი ამ დასავლური დასავლეთთან და ამერიკასთან მარცხი არ იწვიოს, იმიტომ რომ რუსეთი ძალიან დიდი პრობლემის წინაშე დგას და მისთვის სასიცოცხლოა ჩინეთთან ურთიერთობის გამტკიცება, იმიტომ რომ წინააღმდეგ შემთხვევაში თუ ეხა ჩინეთმა რომ ამერიკელების მხარე დაიკავოს, რუსეთი განწირული იქნება. იმიტომ რომ ეხა ჩინეთი არის ყველაზე ძლიერი ქვეყანა. ანუ აქედან გამომდინარე არის იმისი ალბათობა, რომ რუსეთი დაბრუნდეს იმ პოლიტიკურ გარკვეულწილად განზომილებაში, რომელიც იყო საბჭოთა კავშირის დროს. შეიძლება თუ არა, ამის ვარაუდი. მე გეუბნები, რომ თუ ესე იგი თუ ეხლა გარკვეულწილი დახმარება არ გაიღო ჩინეთმა და ეს ხელშეკრულება ფარატინა ქაღალდად იქცა, ეს მხოლოდ და მხოლოდ მათი შეურიგებლობის ნიშანი იქნება, იმიტომ რომ ერთ გზაზე არ დადგენ ესენი. ჩინელები ისე არ დაეხმარებიან რუსებს, თუ ერთი მიზანი არ ექნება ქვეყნებს, ერთი მიზანი. და სანამდე დაიწყებოდა სხვადასხვაგვარად ეს მოლაპარაკებები, მანამდე რუსი პოლიტოლოგები და სავეტოლოგები ლაპარაკობდნენ იმაზე, რომ ჩვენ ჩინეთი და რუსეთი ერთი გზით უნდა იარონო, ერთი გზით უნდა იარონო. აი სალავიოის აი ერთ გზაში რას გულისხმობთ თქვენ? ეს სოციალიზმს თუ კიდე სხვა რამეს? არა, სოციალიზმის სტურ რელსებზე გადმოსვლას, გაიგე? და ეს არამარტო რუსეთში და იმაში იქნება, არამედ აფრიკის ზოგიერთ ქვეყნებში ზათალია, რომ ამსახველზე გადავიდნენ, ინდოეთში ძალიან დიდი მოსამზადებელი სამშოები მიდის ამის თაობაზე, 1 მილიონ ბავშვს ქვია ინდოეთში სტალინი. 1 მილიონ ბავშვს. ეს ჩვენ ავიცი. ისე ბატონო გრიშა, სად გამოადგათ ისევ სტალინი ამ რუსებს? ერთხელ ხო გადაარჩინა ამ ნაცისტური გერმანიის დროს სტალინმა თვითონ პირადად. და ეხლა ჩინეთთან ურთიერთობების აღდგენაში სწორედ სტალინის სახელმა იქონია გავლენა, იმიტომ რომ რომ არა სტალინი და რომ არა ამ მაო ძედუნის და სტალინის მეგობრობა, ჩინეთის ხელისუფლება შესაძლოა მოსკოვში ჩარჩასულიყო, იმიტომ რომ მათ აი ამ სწორედ სტალინმა დაუდო საფუძველი ჩინურ-რუსულ ურთიერთობების უმაღლეს დონეზე აყვანას, ხო, ალბათ მეთანხმებით. მესიე აი ერთი დიდი მესიერი როგორ წეს და მაინც რა მაიძულა სტალინიო, რომ გადაერგა ეს ასეთი უპრეცედენტო ნაბიჯი საერთაშორისო ურთიერთობებში. და მოდით უნდა ერთად გავარკვიოთო სტალინის პოზიცია, განაპირობა არა ჩანკაიშის ანტისაბჭოთა პოლიტიკამ, როგორც ეს ვერსიებში არის აღნიშნულიო, არამედ სრულიად განსხვავებულმა ფაქტორმა. და აქ მოყავს პირველი ფაქტორი, რომ ამერიკას პირველად უფრო ადრე გააკეთა ეს ბირთვული იარაღი, რომ ამით მან საერთო კოლონიზაცია არ მოეხდინა მთელი მსოფლიოში და სიფრთხილე გამოიჩინა და მთელი თავისი ძალები, მთელი თავისი რესურსები გადაიტანა ჩინეთში
და ჩინეთს უწინასწარ მეტყველა რომ თქვენ იქნებით აზიაშიც და ევროპაშიცო სოციალიზმის ძირითადი საყრდენი შტაბიო. აი ესეთი უთხრა მას და ესეც ხდება. და მათი ნეიტრალიტეტი თუ ეხლა მაგალითად არ დაგვეხმარენ ისინი ჩვენ, სწორედ იმით იქნება გაპირობებული, რომ მათ ძლიერი არმია ყავთ და ნეიტრალიტეტის პოზიციას იცავენ. ნეიტრალიტეტის პოზიციას. მარტო როგორი პოლიტიკოსიც არ უნდა იყო, მარტო როგორი ჩვენი კაცი არ უნდა იყო და რამდენი სხვაშიც არ უნდა ჩაყვინთო და თითქმისაზე დაიდე და მაგალით თუ გინდა იმაზე ჩაყვინე დონეცკში, ეს არაფერი პოლიტიკა არ არის. არმია უნდა ყავდეს, არმია. და ჩინეთს ყავს არმია. დაწყებული 16 წლის ბიჭებიდან დამთავრებული 50 წლის კაცებამდე. და ყველა მოქალაქეა აქ ვიღაცა ჯირჩია თუ ვიღაცა გასო ისა გლადი უნდა გამოიყვანოთ და ჯარისკაცები რაშვაში აქაო და ჯარში რატო წავიდენო და პარლამენტის თავმჯდომარე და შეიარაღების მინისტრი აცხადებდა რომ ჩვენ ბავშვებს ჯარში არ გაუშვებთო ასეთ ქვეყანას ვახსენებთ ჩვენ და ასეთი ქვეყნის ისა პატრონები უნდა გავხადოთ ჩვენ ამ ჩვენმა ხელისუფლება თუმცა ამ ბოლო დროს შემრუნდა ეს ქვეყანა და პრინციპულად იქცევა მაგრამ რიგ შემთხვევაში რაღაც სისუსტე ეტყობა ამას ცოტა ძალა უნდა მიემატებია ამ ხელისუფლებისათვის რაც ახლა მოხდა და ეს უპრეცედენტო შემთხვევა არის მე შემოვარაუდებს ამბობ მაგრამ რამდენ საიდუმლო ხელშეკრულებას იქნება ხელმოწერილი ეს უკვე ჩვენთვის არასოდეს გასაგები არ გახდება რადგან ის არის ვეშნა სეკრეტ და ვეშნა სამეშენო სეკრეტ და რომელიც არასოდეს არ გაიხსნება მაგრამ თავისი მოქმედები ის გამოჩნდება ამ რამოდენიმე მოკლე ხარში სტალინმა ისიც გვახსოვს რომ სამი თვე ალოდინა მაო ძედუნი სანამ ის მიიღებდა ხო ესე ეს აბსოლუტურად წვილია არა ეს არცერთი დღე არ დაყოფილა ისეთი რომ მაო ძედუნსა და სტალინს შორის არ ყოფილიყო კონტაქტი და ამ ხელშეკრულებაზე რომელიც 14 თებერვალს დაიდო იმაზე საუბარი არ ყოფილიყო ეს იყო უდიდესი დოკუმენტი უდიდესი რომელიც დაწერილი იქნება ჩემწიგში და ნახავს რამდენი სამუშაოა ჩატარებული და რამდენჯერ შეხვდა სტალინი და მაო ძედუნი ერთმანეთთან და რამდენი ღამის საუბრები ჩაატარეს ამის შესახებ ბატონო გრიშა თქვენ როგორ ფიქრობთ მაინც აი ეს ალიანსი შედგება და რუსეთი გაითვალისწინებს ჩინური პოზიციებს და ჩინეთის მხარის პოზიციებს აი სოციალიზმი ისე რომ რუსეთში კაპიტალიზმი განვითარდეს კერძო საკუთრება განვითარდეს და ჩინეთში სოციალიზმი შეშენდნენ არავითარი შეთანხმება არავითარი ურთიერთდახმარება არ იქნება იმიტომ რომ შეუთავსებელია ეს ორი მიმდინარეობა ერთმანეთთან და არასოდეს არ იქნება თუ რუსეთმა ხელი არ აიღო ამ აშკაცზე რომელსაც გაატარეს მთელი საბჭოთა კავშირის ქონება და საზღვარგარეთ გაზიდეს თუ იმათ არ შემოატანებენ იმ ფულებს და თუ ფაბრიკებსა და ქარხნებს მუშებსა და გლეხებს არ დაურიგებენ ვერაფერი ეს რუსეთი არ აღშენდება ეს არ არის ის ხალხი რომელიც დემოკრატიით უნდა ამუშაო ამათ თავისი წესი აქვს რუსეთს როგორ უნდა ჩადგეს წყობში და კანონი როგორ უნდა დაიცვას ამის ნათელი მაგალითია ივანე მრისხანე გინდა პეტრე პირველი გინდა თუ ვი გინდა რა გასაგები და სტალინი დიდი მადლობა ბატონო გრიშა, დიდი მადლობა. ძალიან საინტერესო იყო როგორც ყოველთვის თქვენთან საუბარი და აბა ვნახოთ ერთი როგორ განვითარდება პროცესები, აი ამას მართლა გვიჩვენებს უახლოესი ხანი, თუ მართლა ეს ალიანსი შედგება და როგორ განვითარდება რუსეთის მომავალი, იმიტომ რომ ამ ორი ქვეყნის აი ამ მოლაპარაკებაზე და ურთიერთობებზე ჩვენი ქვეყნების ბედიც არის ძალიან დიდად დამოკიდებული, იმიტომ რომ ჩვენც აი ამ რაღაცა გარკვეულ მონახალში ვართ და ჩვენი ქვეყანაც აი ამ მიბმულია ამ ყველაფერზე. ბატონო ნიკოლოზ, ეს ჩინეთზე არ არის დამოკიდებული. ეს დამოკიდებული არის რუსეთზე, პირადად პუტინზე.
ან როგორი რა შაქცელია ესა რომ ერთი კაცი წვეც ყველაფერს რუსეთში კაცო ერთი კაცი წვეც ლავროვი და თქვა ჩვეულებრივ მასში უნდა იჯდეს პარტიაში და იქედან უყურებდეს სცენაზე რა ხდება გასაგები არის და კულტია კონცეფციან ერთ და და მუშაობენ იმაზე როგორ როგორ კაცს ექნან კულტი თუ კიდე ამ პოლიტოლოგებმა და ამ სამეტოლოგებმა რა რომლებიც გამოდიან ამ გასაგებია მეათერებში დიდი მადლობა ბატონო გრიშა დიდი მადლობა ძალიან საინტერესო თქვენ საუბარი ბატონი გრიშა ონიანი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი ორგანიზაცია საერთაშორისო ორგანიზაცია სტალინის ხელმძღვანელი და